Polstris journalist, საქართველო ირანზე წერს ამჯერად სტატიაში ნათქვამია, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ირანელი ფიზიკური და იურიდიული პირების დაახლოებით 150 საბანკო ანგარიში დააყადაღა, რათა დაიცვა თეირანის ბირთვული პროგრამისკენ მიმართული გაეროს სანქციები. სტატიის ავტორები აღნიშნავენ, რომ ირანელთა საბანკო ანგარიშების გაყინვის შესახებ განცხადება საქართველოს იუსტიციის მინისტრმა 20 ივნის Polstris ჟურნალში გამოქვეყნებული სტატიის საპასუხოდ გააკეთა. Გამოცემა იმასაც წერს, რომ 2011 წლიდან მოყოლებული საქართველო ირანის მოქალაქეებისთვის სავიზო რეჟიმი გააუქმა, რამაც ქვეყანაში შემოსული ირანელი ტურისტებისა და ბიზნესმენების რიცხვის საგრძნობლად გაზარდა. თუმცა, როგორც თბილისში გამომავალი სპარსულენოვანი გაზეთის რედაქტორი სარა ღაზი ამბობს, ბოლო რამდენიმე დღეა უკვე იგრძნობა ცვლილებები ირანელებთან მიმართებაში. სომხეთის საზღვრიდან მომავალ ირანელ ვიზიტორებს უარი უთხრეს საქართველოში შემოსვლაზე, თუ მათ სასტუმროს წინასწარი ჯავშანი არ ექნებოდათ. უარის ასეთი ფორმა აქამდე არ ყოფილა სტატია სათაურით საქართველოში ირანელების ინვესტიცია სანქციების მიუხედავად იზრდება. არა მხოლოდ შეერთებული შტატების, არამედ მთელი საერთაშორისო თანამეგობრობის შეთანხმებით მოხდა სანქციების დაწესება ირანზე. სანქციები ამ ქვეყანაზე იძულების ინსტრუმენტია, რათა შესრულდეს ბირთვულ პროგრამასთან დაკავშირებით საერთაშორისო ვალდებულებები. მოხარულები ვართ თანამშრომლობით საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის და მხარს უჭერთ საქართველოს გადაწყვეტილებას საკუთარი უსაფრთხოების უზრუნველყოფასთან დაკავშირებით.